თულება გუნდის კაპიტანი ბექა საღინაძე, კარგად ეთამაშებია ჯერჯერობით მცველები. აგერ შეუტია ახლა უკვე გოგინავამ და გაატანა გელა აფრასიძეს და არის პირველი ლელო. მე-11 წუთზე გახსნა საქართველოს ნაკრებმა ანგარიში გელა აფრასიძის. აქ დერეფანში იმის წინაპირობა იქნება, რომ მოლით შეუტიოთ და უკვე მეორე ლელოს გატანაზე ვიფიქროთ. დაიძრა კიდეც ჩვენი მოლი და არის კიდევაც ლელო. აქ ვანო კარკაძეს უნდა ქონოდა წესით ბურთი. თუმცა არა, ლუკა ივანიშვილმა აღარ გადააწოდა, აღარ გახდა საჭირო. შეიძლება ამას მიზანმიმართულადაც აკეთებენ. არ გვინდა ეს უპირატესობა თუ გავიტანთ ლელოს ჩვენთვის კიდევ უკეთესი იქნება, უფრო გავხალისდებთ. ისევ აფრასიძე შეცურებული კი ბატონო. და არის მატკავას ლელო. ეს უკვე მესამე ლელო არის ჩვენი და გავზარდეთ უპირატესობა 19-5 ჩვენს სასარგებლოდ. აი ვახსენეთ რომ იქ დიდი იყო ლელოს მოედანი და შეიძლება და ფეხით თამაში და გამოიყენეს ეს მოკლეზე შეცურებით. თან აუხსნათ გუშინ. დღეს დერეფანში ძალიან კარგად დავართ პირველი თამაშისგან განსხვავებით. მეტოქისაც წამოვიღეთ რამდენჯერმე, ეს ხლა კი კარგად გავშალეთ და აგერ შველიძე ცდილობს უკვე გამოასწოროს ეს სიტუაცია. გაჭრა ხაზი გაატანა მატკავას და არის მეოთხე ლელოც. კი ბატონო, პირველი ტაიმის მიწურულს მატკავამ თავისი მეორე ლელო გაიტანა, საქართველოს ნაკრების მეოთხე ლელო და ანგარიში გახადა 26-5. 21 ქულამდე გაიზარდა უპირატესობა და თავადვე ეცდება კიდევ 2 ქულა შემატოს მონაგარს. კარგად ითამაშა ძალიან შველიძე, რომელმაც მოიგო კიდევაც კონტაქტი, თუმცა ბურთი ცოტათი აგვიანებს გამოსვლას. ტაბუცაძეს დაუტოვა ბურთი, ტაბუცაძემ აუარა ერთსას გვერდი, აბა გადაიკიდა ფეხით და მიყვება და ნახოთ ისიახდა ის რომ გელა აფრასიძე შაუარდა პირდაპირ ხელში და გელამ გაიტანა თავისი მეორე ლელო დღევანდელ შეხვედრაში და საქართველოს ნაკრებმა სწრაფად უპასუხა მეტოქის გატანილ ლელოს. ხო, ჭკვიანურად ითამაშა ტაბუცაძე 5 მეტრიას მიუახლოვდით. კარგად ითამაშა ბაბუნაშვილმა, ისარგებლა იქ მეტოქის უყურადღებობით და გრძელდება ახლა ჩვენების შეტევა. სწრაფად დავიბრუნეთ ბურთი, უტევთ ახლა ძალიან კარგად წისვლაც გვაქვს, კიდევ უფრო ახლოს მივედით ლელოსთან. და საბოლოო ჯამში ჩვენი დებიუტანტის პირველი ლელო სტოიანმა გახსნა თავისი ანგარიში საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში. 40-ით 12 ხდება ანგარიში, საკმაოდ დამაჯერებელია უკვე და შანსი მატკავას რომ მორიგი გარდაცვალებად უნდა შეხვიდე. ძალიან კარგი შერკინება მივაწექით იაშაღაშვილს ამოუგდო ლობჟანიძემ და თავად ლობჟანიძე ცდილობდა ლელოს დადებას, თუმცა დააკდა რამოდენიმე მეტრი. იაშაღაშვილი ჩიაჩერეს ზედლელოს ხაზთან და ახლა ვნახოთ მორკინალები როგორ იმუშავებენ და საბოლოო ჯამში ისევ ლელო და ისევ პირველ ხაზელი, ამ შემთხვევაში უკვე ბაჩუკი ჭუმბაძე, რომელმაც თუ არ ვცდები სადებიუტო ლელო გაიტანა. ახლავე მოგახსენებთ ბაჩუკი წინსვლას, თუმცა ხედავთ რამხელა წინააღმდეგობას აწყდებიან. მოდის აბჟანდაძე, ორი გაგრძელება მეტრეველი და მეტრეველს აქ ვეღარავინ ვეღარ შეაჩერებს, ასეც ხდება. მორიგი ლელო მეტრეველის შესრულებით მიულოცოთ. ის ქუთაისის აიასახსდილია, შემდეგ შავლომში მოხვდა და შავლომიდან უკვე ნაკრებშიც დაწინაურდა, ძალიან ნიჭიერი. 5 მეტრიან ზოლთანავართ ძალიან ახლოს. იაშაღაშვილი ითხოვს ბურთს, მიიღო და აგრძელებს კიდეც შეტევა. თედო შველიძე შევიდა და დაასრულა აგერ ლელოთი ბოლო შეტევა. ძალიან კარგი ხელდახელ კომბინაციით, ლამაზი და ლაღი თამაშით 92 წუთზე შველიძემ გაიტანა ლელო და დაამთავრა ამით.